გამარჯობათ, მეგობრებო. დღეს ამ ვიდეოში ჩვენ შევადარებთ ამას 2003 წლის Vauxhall VX220 ამასთან 2021 წლის Tesla Model 3-თან. მაშასე დავიწყეთ. მართალია, ეს ორი ავტომობილი სხვადასხვა ეპოქას მიეკუთვნება, მაგრამ ბევრმა შეიძლება არ იცოდეს. ამათ საკმაოდ ბევრი რამე აკავშირებთ. დავიწყოთ ჯერ Tesla-თი და ვნახოთ რა არის კაპოტის ქვეშ. როგორც ხედავთ, საკმაოდ ბევრი ადგილია ტურთის შესაწყობად. ეხლა კი ჩვენს VX შევხედოთ და ვნახოთ ეს რითი გაგვაგვირვებს. ძრავა არც აქ არ გვაქვს. საქმე იმაშია, რომ ორივე ავტომობილის დიზაინერმა ერთი გადაწყვილება მიიღო. ყველაზე მძიმე ნაწილი, ამ შემთხვევაში ელემენტი, ამ შემთხვევაში ძრავა, მოათავსეს შუაში და რაც შეიძლება დავლა, რომ სიმძიმის ცენტრი ყოფილიყო დადაბლებული. Vauxhall VX220. ამ ავტომობილს ევროპაში Opel Spitfire ერქვა. დაიწარმოებოდა 2000-დან 2005 წლამდე დიდ ბრიტანეთში, Lotus-ის მიერ. ავტომობილი დაფუძნებულია Lotus Elise-ის შასიზე, ამ შემთხვევაში Opel-ის ძრავით. ამ შასიზე კიდევ ერთი ავტომობილია დაფუძნებული. დარწმუნებული ვარ, Tesla-ს მოყვარულებმა იციან, რომ Tesla Roadster პირველი ზუსტად ამ შასიზე იყო დაფუძნებული. ეს ერთადერთი ავტომობილია, რომელიც ეხლაც კი კოსმოსში ფრინავს. VX220-ის გარეთა პანელები მთლიანად პლასტმასისგან არის გაკეთებული და მას 2-2-იანი Opel-ის EcoTech ძრავა უდგას. ეს ძრავა გამოიმუშავებს 155 ცხენის ძალას, რომელიც არც ისე ბევრია, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ ავტომობილი მხოლოდ 900 კმ-მდე იწონის, ძრავის ძალის წონასთან შეფარდება დაახლოებით ერთიდაიგივე აქ, რაც Tesla Model 3-ს. ეს Tesla Model 3 ტონა და 800 კგ იწონის, რაც ელექტრომობილისთვის საკმაოდ ზუბუქია. იგი უკანაწამყვანია და მისი ერთი ელექტროძრავი 480 ცხენის ძალას და 400 ნიუტონ-მეტრს გამოიმუშავებს. რაც ნიშნავს, რომ ძალა ზონასთან შეფარდებით Tesla-ს და Vauxhall-ს დაახლოებით ერთიდაიგივე აქვთ. ორივე 0-დან 100 კმ/სთ-მდე დაახლოებით 5.5 წამში ჩქარდება. რა თქმა უნდა, ფაქტია, რომ ეს ორი ავტომობილი სხვადასხვა დროს სხვადასხვა მიზნებისთვის არის შექმნილი. Tesla 5-ადგილიანი კომფორტული სედანია, ხოლო ჩვენი Vauxhall-ი კი 2-ადგილიანი კაბრიოლეტი, რომელსაც საჭირო ჰიდრავლიკაც კი არ გააჩნია. Tesla აღჭურვილია ისეთი სისტემებით, როგორიც არის ავტოპილოტი და ავტომატური განახლება პროგრამული უზრუნველყოფის, რაც ნიშნავს, რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე უფრო თანამედროვე ავტომობილია, რომელიც დღესდღეობით არსებობს. 2020 ძალიან რთული წელი იყო. პანდემიის გამო ბევრი რამე გაჩერდა, მათ შორის ავტოსპორტიც, მაგრამ უკვე 2021-ია. ყვავილები გაიშალენ, ჩიტები ჩიკჩიკებენ და ბრიტანეთში მოსახლეობის 9%-ზე მეტმა COVID ვაქცინაცია გაიარა. ამის შედეგად ლოკდაუნი მსუბუქდება და საშუალება მოგვეცა, რომ ტრეკზე დავბრუნდეთ. Tesla მიყვავს სნეთეთონზე. ეს ის ტრეკია, რომელზეც უკვე ნამყოფი ვართ VX220-ით და ნაჩვენები გვაქვს 2:35 წამი დრო. ვიდრე ტრეკზე შევიდოდით, ავტომობილი მოვამზადოთ და ავტომატური დახმარების სისტემები გამოვრთოთ. დავიწყოთ ავტოპილოტით და გამოვრთოთ ნავიგაცია ავტოპილოტის საშუალებით, ასევე ავტომატური მოხვევა, ეკრანზე გამოყვანა მონაცემების და ტელეფონით ავტომობილის მართვა სამენ. შემდეგ გამოვრთოთ მანქანის სიჩქარის გადაჭარბების გამაფრთხილებელი სისტემა და შეჯახების გამაფრთხილებელი სისტემა. ასევე ზოლიდან გადასვლის გამაფრთხილებელი და ზოლიდან გადასვლის ავტომატური თავის არიდება. შემდეგ blind spot-იც გამოვრთოთ, ავტომატური მოხრუჭი და ავტომატური აჩქარება. გადავიდეთ მერე მანქანის მართვის რეჟიმზე.
და აქსელერაცია გადავიყვანოთ სტანდარტულ რეჟიმზე. სტანდარტული რეჟიმი ქუჩისთვის საკმაოდ უხეშია, მაგრამ ტრეკზე კარგი იქნება და სწრაფად გამოვალთ მოსახოვებიდან. შემდეგ საჭე გადავიყვანოთ სპორტულ რეჟიმში და საბოლოოდ სლიპ სტარტ ჩაურთოთ. ეს იმას ნიშნავს, რომ საშუალება გვექნება უკანა საბურავები ცოტა მოვაცუროთ. ჩასე, რომელმა უფრო კარგი დრო აჩვენა? VX 220-მა თუ Tesla-მ? შიდა წრის დრავიანმა, სუბოქმა მანქანა თუ ბოლო მოდელის ელექტრომობილმა? როგორც გახსოვთ, VX-ის 220-ის დრო იყო 2:35, რომელიც მშრალ ამინჩი ჩოლებრივი საბურავებით გავაკეთეთ. Tesla-ს დრო იგივე მშრალ ამინჩი, იგივე ჩოლებრივი Michelin Pilot Sport 4 საბურავებით იყო 2:28, 3 წამით უფრო ნელი ვიდრე VX220. მართალია, Tesla-ს დრო 3 წამით უფრო ნელია, მაგრამ მე მგონი ეს ადვილად გამოსწორებადია. პირველ რიგში სამხრუჭე ხუნდების ხარჯზე, თუ დავაყენებთ სპორტულ სამხრუჭე ხუნდებს, ისევე როგორც VX220-ი აყენია, მე მგონი დროები უფრო გათანაბრდება. და საბოლოოდ შეკითხვა, არის თუ არა მომავალი ელექტრომობილების? რა თქმა უნდა არის, და ეს გამოიხეთება არა მარტო გზაზე, არამედ ავტოსპორტშიც. მაგრამ მიუხედავად ამისა, მე ამ VX220-ს არ გავყიდი.